არჩევნებამდე რამდენიმე კვირით ადრე საარჩევნო კამპანიის წარმართვის ნაცვლად ოპოზიციონერ ლიდერებს სასამართლოს ხდომებზე უწევთ სიარული. ამ წუთებში თბილისის საქალაქო სასამართლოში თბილისის საკრებულოს ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის ირაკლი ნადირაძის პროცესი იწყება. ის თანაპარტიელ ირაკლი ეძგვერაძესთან ერთად რამდენიმე დღის წინ პოლიციისთვის ხელის შეშლის მოტივით დააკავეს. ნადირაძე მალევე ხელწერილი საფუძველზე გაათავისუფლეს. სალომე ბოკუჩავა მუშაობს საქალაქოში, რომელიც პირდაპირ ეთერში გვიერთდება. დიახ, ლუკა ამ წუთებში დაიხურა საქალაქო სასამართლოში დარბაზის კარი, რაც იმის მანიშნებელია, რომ სხდომა უკვე დაწყებულია. სხდომათა დარბაზში კი იმყოფება მოსამართლე, რომელსაც დღეს მოუწევს ხარების მოსმენა. ჩვენ ინფორმაციით 4 მოწმე იკითხება. ისინი არიან პოლიციის თანამშრომლები, რომლებიც უშუალოდ მონაწილეობდნენ ირაკლი ნადირაძის დაკავების ოპერაციაში. თავად ირაკლი ნადირაძე კი განმარტავს, რომ მისი დაკავება მოხდა იმავე წამს, რა დროსაც ის მივიდა გლანჩი ირაკლი ეძგვერაძის საცხოვრებელ სახლთან და სცადა დაეწყო იმ კადრების გადაღება, რომელიც კანონ დარღვევას ასახავდა. ირაკლი ნადირაძე დარწმუნებულია, რომ წინა საარჩევნო კამპანიის ხელის შეშლა მიმდინარეობს. გასკეთდება ერთადერთი რამის გამო, რომ მოგვაცნო საარჩევნო კამპანიისგან დღეს ჩვენ უნდა მოყვებოდეთ ხალხთან შეხვედრებზე, ვისაუბრებოდეთ მათ პრობლემებზე, უმუშევრობაზე, სიღარიბეზე, გაჭირვებაზე, გასდილ ფასებზე, გასდილ საპროცენტო შესხებზე, გასდილ ემიგრაციაზე, ასევე როგორ ართმევს ბიძინა ივანიშვილი ადამიანებს შესაძლებლობას, რომ მიიღონ 14 მილიარდი ევროს დახმარება, რაც მოხმარდებოდა ჩვენი ეკონომიკის გაჯანსაღებას და ქართული ოჯახების გაძლიერებას, მაგრამ უნდათ რომ ეს ყოველდღე გვატარონ სასამართლოებში და ამ პრობლემების ნათლად, ხალხის პრობლემების ნათლად ვალაპარაკონ იმაზე, თუ როგორ მოხდა დაჭერა და ვარ თუ არა მართლები. ამიტომ 26 ოქტომბერს ყველა მეთოდ ერთიანობით უნდა დავასრულოთ ეს მარაზმი. სხდომათა დარბაზში იმყოფებიან პოლიტიკოსებიც, ასევე ოპოზიციური პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლები და ხელმძღვანელები, რომლებიც დარწმუნებულები არიან, რომ ქართული ოცნება ახლა ცდილობს ოპოზიციას ხელი შეუშალოს წინა საარჩევნო კამპანიის წარმართვაში, რომელშიც აქტიურად მონაწილეობს როგორც ირაკლი ნადირაძე, ასევე ირაკლი ეძგვერაძეც. ფაქტია, რომ შეშინებულია ხელისუფლება გადაჭარბების გარეშევამბო, ამ ახლა სასამართლოების მიზანი არის, ირაკლი ნადირაძე არის კამპანიის ხელმძღვანელი თბილისში, ერთ-ერთი ხელმძღვანელი, განიზონა აბარია მეორე ადამიანს, ეძგვერაძეს, ხო და შესაბამისად უნდათ რომ ხალხს კი არ ელაპარაკონ იმ შესაძლებლობაზე, რაც შეგვიძლია ჩვენ ამ არჩევნებით მივიღოთ ყველა მერთად, ევროპა, 14 მილიარდი დასაქმება, ქართველები საქართველოში დაბრუნება, არა, უნდათ რომ პროცესებზე ვიაროთ და ესე გამიყვანოთ დრო. ბიძინა ივანიშვილის რეპრესიული მანქანა ისევ ამოქმედა და საარჩევნო, რა თქმა უნდა, და ამის მოლოდინი ქონდა, არ ქონდა იმის მოლოდინი, რომ ქართული ოცნება დაიწყებდა რაღაცა სხვა გზით ჩვენთან მიდგომას. რა თქმა უნდა, რეპრესიული მანქანა მიადგა იმ ადამიანებს, რომლებიც არიან ყველაზე აქტიურები ამ ბრძოლაში, გულისხმობ ირაკლი ნადირაძეს, ირაკლი ეძგვერაძეს და ამ ადამიანების დაშინებას ცდილობენ ამ ყველაფრით. ირაკლი ნადირაძე 4 სექტემბერს ირაკლი ეძგვერაძის საცხოვრებელ სახლთან ახლოს დააკავეს. მას ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევას ედავებიან, ამბობენ, რომ მან ჩაიდინა წვრილმანი ხულიგნობა, ასევე პოლიციას გაუწია წინააღმდეგობა. თავად საკრებულოში ოპოზიციონერი დეპუტატი აცხადებს, რომ მისი დაკავება მოხდა მისვლისთანავე, მალევე იმ დროს, როდესაც სცადა კანონ დარღვევის გადაღება ტელეფონის დახმარებით, რა დროსაც პოლიციელებმა მისი დაკავების ოპერაცია დაიწყეს.